მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტაროს რამდენიმე დასტა და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. სერიოზული საკითხი წდება თქვენ ცხოვრებაში. რას გირჩევთ ტარო თქვენ? თქვენ წინაშია ლოს კარაბეოს გამოშვება, ტარო რაიდერ ვეითი, კლასიკური ტარო, ასევე იგივე რედაქტორის მიერ გამოშვებული, აი ეს კლასიკური ტარო, ყოველდღე წრიული ტარო და ვარიანტა სივრცე, ვადიმ ზელანდის ვარიანტა სივრცე, რომელიც სულ ბოლოს გირჩევთ, თუ რა გზას გაუყვეთ, რა გზა მიგიყვანთ და რა გზა გადაგაწყვეტინებთ თქვენ აი ამ საკითხს. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება და შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ძალიან წაადგება ეს ინფორმაცია. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დაისმება ექვსი შეკითხვა. ექვს შეკითხვაზე იქნება პასუხი გაცემული. ნახოთება რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის. შეიძლება ძალიან დაგეხმაროთ ეს ინფორმაცია თქვენ. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. არ აქვს მნიშვნელობა დღეს, სხვა, ერთი თვის მერე, ერთი წლის მერე, თუ როცა ნახავს, ყოველთვის აქტუალური იქნება. ამ დასათაურებით, სერიოზული საკითხი წყდება თქვენ ცხოვრებაში? რას გირჩევთ ტარო თქვენ? რას გირჩევთ? ნახოთ. პირველი, თქვენი სულიერი მდგომარეობა. როგორ ხედავს თქვენ სულიერ მდგომარეობას? მეორე, სად იმყოფებით? იგულისხმება აქ ეგრეთ წოდებული ველი, პალასა. რა ველს გადიხართ? რა ენერგო ინფორმაციულ ველზე იმყოფებით? ნახოთ აბა. მესამე, თქვენეული ბრძოლის მეთოდი. მეოთხე, რამდენად სწორი გზით მიდიხართ? რამდენად სწორია თქვენი ნაბიჯები? რამდენად მართებულია თქვენი ნაბიჯები ამ სიტუაციაში? მეხუთე, როგორ გადაწყდება ეგრეთ წოდებული ეს სერიოზული საკითხი? და მეექვსე, რას გირჩევთ ტარო ვარიანტა სივრცე? და ალბათ აი ეს მეექვსე კარგი იქნება, თუ ვარიანტა სივრცის ტაროდან ამოვიღებ. რა თქმა უნდა ესეც უნდა ყოფილიყო. აი ეს არის ვარიანტა სივრცე, ნახეთ. აი ეს როგორც ოშოძენ ტარო, ოღონდ კიდევ უფრო სხვა არის, უფრო ძალიან ღრმა, ძალიან ბრძნული, ძალიან ჭკვიანური, გონივრული, სამყაროსთან დაახლოვებული. აი შეიძლება ითქვას, რომ სკოლაში უნდა ისწავლებოდეს. ისეთი ინფორმაცია მოდის აი ამ ტაროს თითოეული არკანიდან. მეექვსე, რას გირჩევთ ტარო ვარიანტა სივრცე? ესეც მეექვსე. პირველი, თქვენი სულიერი მდგომარეობა. თქვენი სულიერი მდგომარეობა. ჯერ ვერაცნობიერებთ სიტუაციის სირთულეს თითქოს. ვერაცნობიერებთ, ხართ უკვე ამ სირთულეში, მაგრამ რამდენად რთულია ჯერ კიდევ ვერაცნობიერებთ, ვინაიდან შესული ხართ ძალიან ისეთ
არ გინდათ გამოსვლა აი ამ რაღაცა გართობის ენერგოინფორმაციული ველიდან, რაღაცა სიმსუბუქიდან, რაღაცა მხიარულებიდან, მაგრამ ეს პროცესი დაწყებულია უკვე და ეჭვი არ გეპარებოდით, რომ მალე უკვე შესამჩნევი გახდება აი ეს სერიოზული საკითხი, რომელიც გეხებათ თქვენ. მეორე, სად იმყოფებით საერთოდ, აი სად იმყოფებით თქვენი ენერგოინფორმაციული ველი, რა პალასას გადიხართ? შეუმდგარი პიროვნებაა, რომელიც ვერ აცნობიერებს თავის მდგომარეობას, თავის რეალურ მდგომარეობას. შეიძლება ითქვას, გძინავთ. გამოიღვიძეთ ჩემო კარგო, მიიხედეთ, მოიხედეთ რეალობას, გაუსწორეთ თვალი. მესამე, თქვენეული ბრძოლის მეთოდი. თქვენეული ბრძოლის მეთოდი, რა თქმა უნდა, ესეც ძალიან არადიპლომატიური. იმიტომ რომ აგრესიით ვის მოუგია, რომ თქვენ მოიგოთ? აგრესიით, შურისძიებით, ბოღმით, სიბრაზით ვის რა მოუგია, რომ თქვენ მოიგოთ? ამიტომ ეს არის თქვენთვის წამგებიანი ნაბიჯი. ანუ ეს მერამდენია, მესამე, ხო? მესამე არის თქვენეული ბრძოლის მეთოდი. ეს არის წამგებიანი ნაბიჯი, აგრესია. აგრესიას არ გირჩევთ. მეოთხე, რამდენად სწორია თქვენი ნაბიჯები? ნუ, რამდენად სწორია თქვენი ნაბიჯები? ნუ, თქვენ გონიათ, რომ სწორია. ეს არის თქვენს ენერგიას ძალიან არასწორად ფლანკავთ, ძალიან არასწორად მიმართავთ და თქვენ გონიათ, რომ აი ეს ენერგიები გამოგადგებათ თქვენ იმისათვის, რომ ამ სერიოზული სიტუაციიდან თავი დააღწიოთ. აი თქვენ გონიათ, რომ აი ეს ენერგიები, ეს მიზანდასახულობა გაგიყვანთ თქვენ ფონს, ასე ვთქვათ, და თავს უშველით. მეხუთე, როგორ გადაწყდება ეს სერიოზული საკითხი? როგორ გადაწყდება ეს სერიოზული საკითხი? გასვლა ჩანს თქვენი ამ სიტუაციიდან, ამ საკითხიდან, რაც არის. მინდა გითხრათ, რომ თქვენი არასწორი ნაბიჯები იმოქმედებს აი ამ ეგრეთ წოდებული ბრწყალებში სერიოზული საკითხის არასათქვენოდ გადაწყვეტაში. თქვენი არასწორი ნაბიჯები ძალიან დიდ როლს, უარყოფით როლს შეასრულებს, რომ აი ეს სერიოზული საკითხი არ გადაწყდება ისე, როგორც თქვენ გინდათ. ესე იგი, მეექვსე, ეს არის რას გირჩევთ ტარო ვარიანტთა სივრცე. რასაც ვფიქრობთ, იმას ვიზიდავთ ცხოვრებაში. ეს არის აქსიომა. იმისთვის, რომ თავიდან ავირიდოთ რაღაც არასასურველი სიტუაცია, აუცილებელია, რომ ის ჯერ მივიღოთ. მიღებაში გულისხმება არა შემოშვება ჩვენში, არამედ მიღება და გაშვება. უფრო მარტივად რომ აგიხსნათ, გაატარეთ რა და დაიმშვიდობეთ ხელის დაქნევით. ისწავლეთ ბოლოს და ბოლოს, რომ არ უნდა ჩაუღრმავდეთ ძალიან მოვლენებს. რაც გაღიზიანებთ, დააიგნორეთ და ის გაქრება თქვენი ცხოვრებიდან. როცა გამღიზიანებელს არაფერი არ ექნება ჩასაჭიდი, ის დაიკარგება თქვენგან. საუბარია ენერგეტიკულ ქანქარებზე, რომლებიც ყოველდღიურად იჭრებიან ჩვენს ცხოვრებაში, როგორც გამღიზიანებლები. ეს ენერგეტიკული ქანქარები იწვევენ ჩვენს და მიმართულები არიან, რომ გამოგვიყვანონ წყობიდან, დაგვასუსტონ და თვითონ გამოიკვებონ ჩვენი ენერგიით. ამიტომ ნუ მისცემთ საშუალებას ამ ენერგეტიკულ ქანქარებს, ეგრეთ წოდებულ ენერგო ვამპირებს, რომ გამოიკვებონ თქვენი ენერგიით. მეტი არაფერი. და გაუშვით, მიიღეთ, ჯერ მიიღეთ ცხოვრებაში, მოატყუეთ, რომ ვითომ ჩაებით, აი ამ მის გამოწვევაში, მიიღეთ და გაუშვით, დაიკიდეთ, ხელი დაუქნიეთ და ის დაედარჩეს წასულში. თუ თქვენ გამუდმებით გაღიზიანებული და დაფიქრებული ხართ, ეს არის იმის ნიშანი, რომ ენერგეტიკული ქანქარას მსხვერპლი იმყოფებით.
ეს ძალიან სერიოზული პრობლემაა, ძალიან სერიოზული საკითხია. იგრძნობს რა ენერგეტიკული ქანქარა, რომ დაგასუსტათ, ეცდება ყველანაირად, რომ სხვადასხვა სუსტი მხარეები მოგინახოთ და იქაც გაბატონდეს. იმისათვის, რომ თავი გაინთავისუფლოთ ენერგეტიკული ქანქარებისგან, დაუყოვნებლივ უნდა შეცვალოთ მიდგომა გამღიზიანებლის მიმართ. ტრაგედია გადააქციეთ კომედიად, ანუ გადაერთვეთ სხვა რამეზე. მიდგომის შეცვლა ეს არ ნიშნავს ემოციების შეკავებას. გააცნობიერეთ თქვენი მდგომარეობა. ქანქარა ელოდება, როდის დაკარგავთ თავს და როდის გამოავლენთ თქვენს ემოციებს. ეს კი მისთვის შესანიშნავი საკვები იქნება. რაც უნდა გააკეთოთ, ეს არის ის, რომ გაწონასწორდეთ, დააკორექტიროთ თქვენი მიდგომა გამღიზიანებლის მიმართ. ასეთნაირად თქვენ დაასუსტებთ ეგრეთ წოდებულ სერიოზულ საკითხებს, რომელსაც მართავენ სწორედ ენერგეტიკული ქანქარები. ენერგეტიკული ქანქარები იგივე ენერგოვამპირები, რომლებიც შეიძლება ადამიანების სახით შემოიჭრან ჩვენ ცხოვრებაში, შეიძლება სიტუაციების სახით, შეიძლება ენერგიების სახით. აი ესეთი რჩევა მოგცათ თქვენ აი ამ ერთმა არკანმა. მთელი ინფორმაცია აქვს. როგორ მოიქცეთ? როგორ დააღწიოთ თავი სერიოზულ საკითხს? მიხვდით ხო ალბათ, როგორც უნდა მოიქცეთ? ეს არის თქვენი პრობლემა, სისუსტე. სისუსტე, იმიტომ რომ თქვენ არასწორად ებრძვით აღნიშნულ სიტუაციას. თქვენი ნაბიჯები, არასწორი ნაბიჯები გამოჩნდა აქ. მიიღეთ ეს რჩევა. თუნდაც აი სიტუაცია არ იყოს, ყოველთვის გამოგადგებათ თქვენ ეს მიდგომა. ნებისმიერ სიტუაციაში, როცა დაუშვათ რაღაცა გამღიზიანებლის წინაშე დადგებით, ხო? შეიძლება ეს გამღიზიანებელი მოდიოდეს ადამიანის მხრიდან, შეიძლება რაღაცა სიტუაციის მხრიდან, უკვე უნდა იცოდეთ, რომ მისი მიღმა არის ენერგეტიკული ქანქარები, რომლებიც გებრძვიან თქვენ. რომელთაც უნდათ რომ მოგშალონ, დაგშალონ და გამოავლინოთ თქვენი აგრესია, თქვენი ემოციები და სწორედ ამ აგრესიით და ამ ემოციებით იკვებებიან ეს ენერგიები. შემდეგ მონახავენ სხვა უფრო სუსტ ადგილებს და იქაც ჩაჯდებიან. და ასე ხდება ადამიანის ორგანიზმის დაავადმყოფება როგორც მენტალურ დონეზე, ასევე ფიზიკურ დონეზე. ამიტომ გეშინოდეთ, შემოკარგებო და იყავით ფრთხილად. როცა გაფრთხილებული ადამიანი, ის არის უკვე შეიარაღებული. ფრთხილად იყავით ენერგეტიკულ ქანქარებთან. აი სწორედ ამას გვასწავლის დარო ზელანდის ვარიანტა სივრცე. იმიტომ მიყვარს ეს ტარო. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. ჩვენი დღევანდელი გაშლა ეხებოდა სერიოზული საკითხის გადაწყვეტას. სერიოზული საკითხი წყდება თქვენ ცხოვრებაში? რას გირჩევთ ტარო, მათ შორის ვარიანტა სივრცე? დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენი მყოფებოდით ტაროს არხზე. გამოხატეთ თქვენი მადლიერება. ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ეს დასკრინეთ და შეინახეთ. ეს არის თქვენი რჩევა. გაანეიტრალეთ ქანქარების აქტიურობა. გაანეიტრალეთ. ტრაგედია გადააქციეთ კომედიად. გაიცინეთ. გაიღიმეთ, გაატარეთ, დაიკიდეთ. გესმით ხო? ასეც ვამბობ, ბატონო. აი ესეთი სიტუაცია. დიდი მადლობა, ჩემო კარგებო, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და თქვენი ასეთი მიდგომით დამერწმუნეთ, რომ სერიოზული საკითხები უბრალოდ აღარ იქნება თქვენ ცხოვრებაში. თქვენ შეძლებთ აი ამ სიტუაციების მართვას. გონივრულად არ შემოუშვებთ თქვენ სივრცეში ამ ენერგეტიკულ ქანქარებს, ენერგოვამპირებს, ენერგოვამპირულ ენერგიებს. ეს არის მთელი სიბრძნე, რაც უნდა ისწავლებოდეს, სწორედაც უნდა ისწავლებოდეს სკოლაში. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599
5777 3 4 3. ვიმეორებ 5 9 9 5 7 7 3 4 3. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო და თქვენთვის გავშალოთ ტარო WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ. ვიდეოს არის საშუალებით დაგირეკავთ. თქვენ დამისახელებთ თქვენს სასაუბრო თემას, რომელზედაც გნებავთ, რომ ვისაუბროთ. დავსვავთ შეკითხვებს და ასეთნაირად თქვენ მიღებული ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ანუ პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას. მომავალ შეხვედრამდე.